პირველი ვიდეო. დღეს მომდა გავაკეთე რამოდენიმე საუთო. მოდით დავიწყოთ. პირველი არის ისის გადაწყვეტილება. მოდით დავიწყოთ. ახლა მოდით ეს გავაკეთოთ. ახლა მე უნდა გავაკეთო საუთო. თუ არ დავეცი რა თქმა უნდა. ეს ერთი და კიდევ ერთ წელს ვარ. და კიდევ ახლა კი მე უნდა შევძლის პაკეტში. მოიწერეთ და კომენტარებში მოწერეთ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო. ნახვამდის.